forma hazırlayıp hazırlayabiliriz. Onlar olduğunu biz. Benim ilçemi ya, yem tek bir adet ministre bahsediyorum. Masu ilçemi ya, çöğün şoğuz konkurrensi ya. İmit olur, bu problemi gavet edin. Çöğün, ben o gavet cibre, çöğün konkurrensi organizasyon ya. Diye, ilk çöğün kadar sistemem şöyle, sima sanatsa. Ambros mas problemi der çöğün bu gibi. İmit olur, mes evrim kardes, me hodun da bevri rame gavet et olur. Çöğün zevri, iki tartsa, desu. Akadem ya mutlu nare. Min sabit istu fikrop, mas problemi der çöğün bu gibi. Organizacija არის სულ ახალი დაფუძნებული და ახლობით 5-6 კვირის. ჩვენ თავაზობთ სიახლე, რა შეიძლება შევთავაზოთ ეს პროფკავშირის კუთხით. პროფესიული კავშირი საერთოდ პრინციპში არის ყოველთვის გაერთიანება, რომელიც იცავს მისი წევრების უფლებებს. ეს რა თქმა უნდა ჩვენს ორგანიზაციაშიც არის. მაინც სტრატეგიული მიმართულება ის არის, რომ ჩვენ ყოველთვის ვეცდებით, რომ მედიაცია გავწიოთ და არ მივიყვანოთ გამწვავებამდე. თუცა ზოგიერთ შემთხვევაში თუ გამწვავდა და ეს გადაუვალი იქნა, მაშინ გავწევთ ადვოკატირებას და ჩვეულებრივად დავიცავთ ჩვენი წევრის უფლებებს. ისეთი წესით, როგორი წესითაც უნდა დავიცავთ, რომ სასამართლო და ასე შემდეგ. სრულიად ახალი რაც არის, ეს არის საიტი, საინფორმაციო საიტი და არა მარტო საინფორმაციო, სოციალური ქსელის ტიპის საიტი, რომლის საშუალებითაც მასალებს შეიძლება ერთმანეთთან მუდმივი კომუნიკაცია ქონდეს. მუდმივი. ეს არ არის Facebook-ი, სადაც ყველა არის ჩაყრილი. აქვს მარტო მასალებლები და მათი ინტერესები. ესე ინტერესების მიმართ ჩვენ წევრებისთვის ეს საიტი იქნება სრულიად ღია და ყოველგვარი საწებროს გარეშე. სხვებისთვის ეს იქნება რაღაც გადასახადი, რა თქმა უნდა არ იქნება ძალიან დიდი გადასახადი, მაგრამ გადასახადი რომელიც უნდა გადაიხადონ იმ საფასურით, რომ დარეგისტრირდნენ და ის არ გადავა საიტით. ასევე არ არის ეს შეიძლება იდეურად ახალი არ არის, მაგრამ ახალი ასეთ შეთავაზება, როდესაც ჩვენ თავაზობთ კოოპერირებას და ჩართულობის დაზღვას ყველას ერთად რაღაც დამატებით გადასახადის ხარჯზე პაკეტის სერიოზულად გაზრდას სახელმწიფოსთან ერთად. ეს არის ბიზნეს იდეა, ასე თქვას, მაგრამ სრულიად გამოსახნებელი პროკავშირში. ეს გრანტები აუცილებლად იქნება იმ შემთხვევაში, თუ ჩვენ გვეყოლებიან წევრები. იმიტომ რომ ეს უნდა მოხმარდეს იმ მასწავლებლებს, ეს გრანტები, რომლებიც ჩვენი წევრები იქნებიან და ამით ისარგებელი უნდა მიიღონ მარტო ჩვენმა წევრებმა არა, შემდეგ სხვა ჩვენმა არაწევრმა მასწავლებლებმაც და იცით რა, კონკრეტულად არ შემიძლია ამ წუთში რამე გითხრათ, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ტიპის გრანტის მიღების და მისი ხარჯვის და ასე ვთქვათ მოხმარების გამოცდილება გაგვაჩნია და წინასწარ არ შეგვიძლია ვთქვათ რა ტიპის გრანტები იქნება, მაგრამ ერთი რამ ხაზგასმით შემიძლია გითხრათ, ყველა ეს გრანტი აბსოლუტურად რომელიც მიღებული იქნება, მოხმარდება სწავლების ხარისხის გაუმჯობესებას ჩვენი მხრიდან.